forma, por causa. It's always a tone. It's when you're only going to turn someone. Სადაც დრაკონებს ძიდავდნენ გოგოებს, რომ სოფლისთვის თავი დაენებინათ. ისა დასამალი რაღაცეული ქიანის ჩემთვის კაკულებს ეს და ჩვენს სამთავრობო კადოზე ის ჩვენს ძედაგოფისებია იქ სადაც საიდანაც ჩვენ თვით რომ პრობლემა მომდინარეობს ეს არის უცეც საერთო შესაძლებლად არანაირი ზედმეტი აშტირების გარეშე ჩვენი პოზიცია მიტაზის მიშვეობით. Რათა ის 8 აგვისტო მარიჩას დავიწყებ.